თუმც პოეზიით მოხიბლო ვიყავ და მომღერალიც მიყვარდნენ გულით, მაინც ვერ გავხდი ვერც მომღერალი და ვერც პოეტად გავწვართე სული. ერთი ვინმე მწირი ბერი ვარ და გულით დამაქვს ღვთის საიდუმლო, შთამომავლობას დავზრდით, არწივებს დავიცლებ, ნელს სამუკუნოდ. ჭეშმარიტებას ვემთხვევით დიაც, ჭეშმარიტებით დავცემთ ფარაონთ, არ გავიწყდება რომ ქართველობა უბლის შვილობა არის ამავ დროს. ქართველი მართალ დიდებას ნიშნავს, ქრისტიანობის წმიდას სავანეს. ქართველთა არის კვართი უფლისა და ჯვარსმულ უფალს გულით ვატარებ, ამიტომ გვინდა, ან თუ არ გვინდა, ჩვენ ვერ გავივით ხელის ცეცებით, ქართველები ვართ, ბერები ჰქვია, ცხონდებით როგორც ქრისტეს მხედრებით.